გამარჯობა თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც Pirvelis გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენ ჯერჯერობით არაფერი არ არის ცნობილი იმ საზარელ დანაშაულზე, რომელიც გამთენიისას თემქაზე შატილის ქუჩაზე დააფიქსირეს. სესილი ბოკერია ჩვენი ჟურნალისტი მუშაობს ამ თემაზე დილიდან მაყურებელს კი ვეთქვი რომ 20 წლის გოგონა იპოვეს ხელგამოჭრილი სახლიდან მოშორებით, მისი ოჯახის წევრები, მეგობრები უკვე დაკითხა პოლიციამ, საქმე აღძრულია განზრახ კვლელობის მუხლით, თუმცა ჯერჯერობით დანაშაულის მოტივზე და სავარაუდო ეჭვმიტანილზე ცნობილი არ არის არაფერი. სესილი ბოკერია Pirvelis ჟურნალისტი მუშაობს დილიდან ამ თემაზე. სესილი, ხომ არ გაქვს ახალი ინფორმაცია ან ეჭვმიტანილის ან სავარაუდო მოტივის შესახებ, რომელიც გამოძიებას მიაწოდეს ოჯახის წევრებმა ან ახლობლებმა? ლევან, ჩვენი ინფორმაციის სწორედ ამ წუთებში თემქის პოლიციაში იმყოფება გარდაცვლილ ანა ნაცვლიშვილის შეყვარებული მის ორ მეგობართან ერთად, ასევე თემქის პოლიციაში იმყოფება გარდაცვლილის მამა და გრძელდება მათი დაკითხვები უკვე დაახლოებით 5 საათზე მეტია. ჯერჯერობით უცნობია კვლავ თავდასხმის ვერსიები და მოტივები, თუ რა გახდა 21 წლის ახალგაზრდა გოგონას მკვლელობის მიზეზი. ადგილზე ამ დრომდე იმყოფებიან გარდაცვლილის ახლობლები და მეგობრები, ასევე ნათესავები, თუმცა ისინი მედიასთან კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ და ვერ საუბრობენ თავდასხმის ვერსიებსა და მოტივებზე. ჩვენ ვესაუბრეთ ერთ-ერთ ახლობელს, გარდაცვლილის მეგობრის დედას, რომელიც ყვება ჩვენთან საუბრისას, რომ ანა ნაცვლიშვილს გუშინ გვიან ღამით დაახლოებით გამთენის 5 საათზე დაუკავშირდნენ მობილურ ტელეფონზე. გოგონამ დატოვა სახლი და გავიდა სახლიდან, ჩაჯდა უცნობ მანქანაში და მანქანა სწორედ გაჩერდა შემთხვევის ადგილზე, თუმცა იცნობდნენ თუ არა მისი მშობლები, მამაკაც და იცნობდა თუ არა ანა ნაცვლიშვილი მამაკაც და რა ურთიერთობა ჰქონდა მასთან, ჯერჯერობით უცნობია. სწორედ ამ წუთებში, როგორც გითხარით, იკითხება ანა ნაცვლიშვილის შეყვარებული. საგამოძიებო მოქმედებები კი შემთხვევის ადგილზე გრძელდება. ჯერჯერობით უცნობია, მოიღო თუ არა შესაბამისად უწყებამ კვლელობის მთავარი ნივთმტკიცება, ასევე უცნობია ჯერჯერობით ამოიღეს თუ არა მობილური ტელეფონი, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე ამოიღო გარდაცვლილის ტელეფონი და გაშიფრულია ის სატელეფონო ზარები და SMS შეტყობინებები, რაც გუშინ ანა ნაცვლიშვილის მობილურ ტელეფონზე მიიღო. ჩვენ შეგვიძლია ახლა სწორედ გარდაცვლილის მეგობრის დედის სინქრონი მოვისმინოთ. მე ნორმალა ვარ, ალბათ შოკში ვარ და. და ითქონ რა იცით, რა გითხრათ, გოგო, მე ფიზიკურად არა. მე გავიგე ერთი დედაჩემმა დარეკა გამწარებულმა ანაო ხრიალითო, ანა მოთხოვა ბიძასო გამიყვანეო სამტრედიახტო და სხვანაირად ტრანსპორტით დილიდან მე არ მოძრაობს და ხით გაღმა უნდა გაიყვანო და მე უნდა გამოვლეს გამოყვეს რა, რაც მოდის ბათუმიდან იქიდან და ესე დაკალსო ყველა გამოჭრეს. და მე დაურეკე ანას და ანასო ასე დაემართავდა. მე ვთქვი ცოცხალია ბავშვი, მეთქი და არ ვიციო ასე თქვესო, მე გამომძიებას ჰქონდა ამაში დარეკილი იყო მასთან და საავადმყოფოშია. მეტი არ იცის ანამ არაფერი და ანა ნაცვლიშვილი ახლა და თქვენი შვილი ჩამოვიდა გაკითხვაზე, ხო? დაიჭრის შეყვარებულთან დაკავშირებით რა ის? ლადოზე მე ცუც ვერაფერს ვერ ვიტყვი. იმიტომ რომ ლადო რამდენჯერმე მყავს ნანახი, ეს იყო თავაზიანი, გაწონასწორებული, ზდილობიანი ბიჭი, რომელსაც უყვარდა ანა. ბევრი წელი. აი რამდენ ერთი სამი დაბადების ჩემი შვილს რომ მქონდა, სამივე აგეხვეწებით რა ხომ გთხოვეთ არა? საგამოძიებო უწყებას ამ დრომდე მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით დაკავებული არ ყავს, ასევე უცნობია მოიღეს თუ არა სამართალდამცველებმა შემთხვევის ნივთმტკიცება და გაშიფრულია თუ არა ნაცვლიშვილის მობილური ტელეფონი. ჯერჯერობით ამას შინაგან საქმეთა სამინისტრო ჩვენ არ გვიდასტურებს. როგორც უკვე აღნიშნე, ამ დროისთვის პოლიციაში იკითხება ნაცვლიშვილის შეყვარებული, ასევე მეგობრები და მამა უკვე დაახლოებით 4 საათზე მეტია. სესილი ბოკერია საუბრობდა თბილისში შატილის ქუჩაზე მომხდარი საზარელი დანაშაულობის დეტალებზე. 20 წლის ანა ნაცვლიშვილს ჭრილობები ყელის არეში ცივი იარაღით ჰქონდა მიყენებული. საკადრო ცვლილებები საქართველოს მთავარ პროკურატურაში თანამდებობა დატოვა. თბილისის პროკურორმა მიხეილ შაყულაშვილმა და მის ნაცვლად ამ პოზიციაზე ბალხას გაპანაძე დაინიშნა. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის პროკურორი გახდა ნათია სონღულაშვილი. დასავლეთ საქართველოს პროკურორის პოზიციაზე იმუშავებს შოთა ტყეშელაშვილი,
ხვიჩიშვილი, კახეთის პროკურორად კი ლევან პაქსაშვილი დაინიშნა, შიდა ქართლისა და მცხეთა მთიანეთის პროკურორად ავთანდილ კოჭლამაზიშვილი არის წარდგენილი სამცხე-ჯავახეთის პროკურორის პოზიციაზე, წარდგენილია შოთა რიჟამაზე, რაც შეეხება თბილისის ყოფილ პროკურორს მიხეილ შაყულაშვილს, ის საქართველოს მთავარ პროკურატურაში გააგრძელებს მუშაობას, ნათქვამია პროკურატურის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში, რომელიც რამდენიმე წუთის წინ განთავსდა ვებგვერდზე, განცხადებაში მითითებულია, რომ ამ ცვლილებების საფუძველი არის საგამოძიებო უწყების უფრო ეფექტური მუშაობა და მხოლოდ დადებით ასახვას პოვებს ეს ცვლილებები, ნათქვამია პროკურატურის განცხადებაში. ამ თვეებში კი ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში გამომძიებლის კითხვებს ლიზა ბაგრატიონი პასუხობს, მადაგონის საზოგადოებასთან სამსახურის უფროსმა დაკითხვამდე განაცხადა, რომ მისთვის უცნობია რა კითხვები შეიძლება კონდეს გამოძიებას, მადაგონის წილების მითვისების მოტივით საგამოძიებო უწყებას ვლადიმერ ჯანჯღავა მიმართა, ის ამბობს, რომ დანიშნულმა დირექტორმა გიორგი სალაყაიამ მისი 100%-იანი წილი მიითვისა, ამ განცხადებას სალაყაიას მხარე აბსურდს უწოდებს. ლიზა ბაგრატიონი განკითხვიდან გამოსვლის შემდეგ იქნება დღის ამბების სტუმარი და ერთ-ერთი მთავარი თემა Amnesty International-ის კრიტიკული ანგარიში ჩაბუქი მუხტარლი ბირჟა მაფია დემურს ტურუა ეს არის ჩამონათვალი იმ საქმეების, რომელიც 2017 წლის ანგარიში მოხდა სასამართლო სისტემაში არსებული პრობლემები, რუსთავიორთან დაკავშირებით დაწყებული დავა, შრომის კოდექსის გამკაცება, ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების დარღვევები, ეს არის თემები, რომელიც განხილულია Amnesty International-ის ანგარიში, სადაც რეკომენდაციის სახით არის გაჟღერებული, რომ ქვეყანაში აუცილებელია ჩამოყალიბდეს დამოუკიდებელი საგამოძიებო უწყება, რომელიც სამართალდამცველების მხრიდან ჩადენილ დანაშაულებს გამოიძიებს, როგორ აფასებენ პოლიტიკოსები ამ ანგარიშს. ამას ჩვენი სტუმრებისგან გავიგებთ, ჩვენი სტუმრები იქნებიან მიროტაძე, ლევან სამუშია და იაგო ხვიჩია. მანამდე კი მოусმინოთ ამ კრიტიკულ ანგარიშთან დაკავშირებით რა პოზიცია დააფიქსირეს სახელმწიფო გუნდის წევრებმა და შემდეგ უკვე სტუმრებთან გავაგრძელოთ ამ კრიტიკულ ანგარიშზე საუბარი. რაც ამ ანგარიში ეს არის დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნა. ეს საკითხი უკვე გადაწყვეტილია, საკანონმდებლო პროცედურები დაწყებულია, ან 80 ქვეყნიდან კორუფციის ინდექსში თუ იყო 2012 წელს საქართველოს 54 ადგილზე, დღეს მან დაიკავა ბევრად უკეთესი პოზიცია. ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ქვეყანაში ბევრი რამ კეთდება, დღეს თუნდაც შინაგან საქმეთა სამინისტროში ადამიანის უფლებების დაცვის დეპარტამენტი შექმნა, რომელიც პრიორიტეტულად სწორედ ამ კუთხით იმუშავებს, დამოუკიდებელი მექანიზმის შექმნის დაანონსება და ეს ყველაფერი იუსტიციის მინისტრმა საზოგადოებას გააცნო. ეს იყო განცხადებები, რომელიც საქართველოს პარლამენტში Amnesty International-ის ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ უმრავლესობის წევრებმა გააკეთეს და მინდა მივესალმოთ ჩვენ სტუმრებს მიროტაძე, ლევან სამუშია, იაგო ხვიჩია. პირველი მინდა დავიწყო საუბარი ლევან სამუშიასთან. ბატონ ლევან, ის რაზეც არის საუბარი, რომ დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის არარსებობა, კონკრეტული სისხლის სამართლის საქმეები, რომელზეც არ დამდგარა შედეგი, მაგალითად აფგან მუხტარლის საქმეში Amnesty International მიუთითებს, რომ ბრალდებების შესწავლის მიზნით დაიწყო გამოძიების მიერ რაიმე არსებითი შედეგის მიღწევის შესახებ ცნობილი არ არის, წლის ბოლოსთვის მუხტარლი აზერბაიჯანში პატიმრობაში რჩებოდა. რაზე მიუთითებს ეს, რომ რა არის პრობლემა რეალურად? საგამოძიებო მექანიზმის არარსებობა, პოლიტიკური ნება თუ რა სიმპტომებს კითხულობთ Amnesty International-ის ანგარიშში გამოქვეყნებული შენიშვნების შემდეგ? მოგესალმებით ლევან და მადლობა მოწვევისათვის. თქვენ სწორად შენიშნეთ პოლიტიკური ნება. თავი ყველაფერს არის პოლიტიკური ნება. პოლიტიკური ნების არარსებობის შემთხვევაში ბუნებრივია სხვა შემადგენლებიც ვერ იარსებებს და თუ რამე იარსებებს, ახლა თქვენ ახსენეთ შინაგან საქმეთა სამინისტროში ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტის შექმნა, ეს უკვე ძალიან სასაცილო რაღაც არის, ამით ამაყობს უმრავლესობა. შინაგან საქმეთა სამინისტროში კი უნდა შეიქმნას ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტი. ამით ხელისუფლება უნდა დაისვას ადამიანის უფლებები და აქედან გამომდინარე შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა იყოს მაქსიმალურად კონტროლის ქვეშ. როგორც წარმოგიდგენიათ, ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროში შექმნილი ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტი გარანტია იქნება იმისა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ არ განახორციელოს ჩადებები თუ არ გააშელახოს ადამიანის უფლებები. ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრო თავის თავს უწესებს კონტროლს და ეს არის საამაყო დღეს ქართული ოცნების ხელისუფლების, ხოლო რაც შეეხება დამოუკიდებელ საგამოძიებო მექანიზმს, ბუნებრივია ამაში ჩვენ ერთსულოვანი ვარ და ვეთანხმებით, ზოგადად როდესაც Amnesty International-ის საერთაშორისო ამნისტიის დასკვნას ვკითხულობ, ასე მგონია მე ჩემი თანაპარტიელები ზოგადად არასამთავრობო სექტორის
ისაუბრობს და მედი ახლა პოლიტიკური მოტივებით ნაკანახებს არ იყოს ქართული ოცნება ამაზეც ამ დასკვნაზე კონკრეტულად თქვენ მკითხეთ დამოუკიდებელ საგამოძიებო მექანიზმზე. ჯერ ერთი რომ საერთოდ დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი საერთოდ დამოუკიდებელი სისტემა საგამოძიებო და სასამართლო ქვეყანაში არ არსებობს, მაგრამ სულ ცოტა წლის წინ უკან ბოდიშის ჯარგონზე და შემოსაღებას ცდილობდა და ცდილობს ახლა ქართული ოცნება, რომ თითქოს იქნება დამოუკიდებელი საგამოძიებო ორგანიზმი, რომელიც შეისწავლის სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენელთა მიერ გადაცდომებს. არავითარ შემთხვევაში მეგობრებო, მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ ამას და მზადა ვარ ლევან ნებისმიერ დროს ხელისუფლების ნებისმიერ წარმომადგენელს დაუჯდე დებატებში და დაუმტკიცო, რომ ისინი ტყუიან და არანაირ სიმართლეს არ ლაპარაკობენ და არანაირი დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი არ იქნება. მოკლედ აქ მოგახსენებთ რაშია საქმე, იქნება დამატებითი რიგითი საგამოძიებო მექანიზმი ორგანო ამ შემთხვევაში რიგითი შემიძლია ითქვას PR საგამოძიებო ორგანო რომელიც არაფრით არ იქნება განსხვავებული არც ერთი სხვა საგამოძიებო დანაყოფიდან არც ერთი სხვა საგამოძიებო სტრუქტურიდან როგორც სხვა საგამოძიებო სტრუქტურის ზედამხედველი იყო დამატებით გადავიხდით ფულს თუმცა რეალური სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ პასუხისმგებელი ვარ ჩემს სიტყვაზე და ნებისმიერ წარმომადგენელთა ვისაც საწინააღმდეგო აზრი აქვს მზად ვარ დღესვე დაუჯდე დებატებში და საჯარო დაუმტკიცო რომ ისინი განზრახსრუობენ ან შეშტომაში არიან შეყვანილი სხვათა მიერ. ანუ აუცილებლად დაგიბრუნდებით, მანამდე მინდა ანი მიროტაძეს ვკითხო, რომელიც ახლა არის ოპოზიციაში შენების მოძრაობაში, თუმცა გარკვეული წლების წინ ის იკავებდა სახელისუფლებო გუნდის თანამდებობას არა სტატუსს პარლამენტში უმრავლესობის წევრი ყავდა. ან რატომ ვერ ხერხდება ხელისუფლების მხრიდან რომ გადაიდგას ეს ნაბიჯი? Human Rights Watch, Amnesty International ყველა მიუთითებს რომ სამართალდამცავების მიერ ჩანდენილი დანაშაულების გამოძიება არ ხდება ობიექტურად. მედია ქვეყნის შიგნით არასამთავრობო სექტორი, ოპოზიცია ყველა ამის გამო ძალიან დიდ კრიტიკას ასე ვთქვათ არისხებს ხელისუფლებას. რატომ ვერ დგამს ამ ნაბიჯს ხელისუფლება? რა არის ასეთი განსაკუთრებული, რომელიც შეიძლება ქმნის ბარიერს და ხელისუფლებისთვის შეიძლება იყოს მიმზიდველი და კომფორტული? გამარჯობა, მოგესალმებით ყველას, სტუმრებს თქვენ სტუდიაში. ცხადია, ეს არის პოლიტიკური ნების არქონა. ამას სხვა განსაზღვრება და სხვა განმარტება არ აქვს. იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ ის რიგითი პოლიცია, რომელიც გადაცდომას ჩაიდენს, აუცილებლად ყველა შემთხვევაში ასრულებს დავალებას, ბრძანებას მის ხელმძღვანელი პირის შესაბამისად, ხშირ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ცალკეული გადაცდომებიც არის, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ასრულებს ის გარკვეულ ბრძანებებს. ასე რომ იმას, რასაც თვითონვე აკეთებენ, ცხადია, ამას არ დასჭიან. სხვანაირად მათ არ შეუძლიათ კიდევ არ შეუძლიათ მუშაობა. ეს კიდე მეორე ძალიან სერიოზული პრობლემა არის და მე ხა დავეთანხმები ლევანს აუცილებლად ის საგამოძიებო მექანიზმი, რომელიც იქნება მორიგი PR აქცია, რომელიც რა თქმა უნდა არ გააკეთებს არაფერს, ისევე როგორც აი ხა ეს დეპარტამენტი, რომელიც შექმნილი არის ადამიანის უფლებების დაცვის დეპარტამენტი და ხა წარმოდგენილი მაქვს ისიც ზუსტად ისეთივე ქმედუნარიანი და შედეგზე ორიენტირებული იქნება, როგორც მაგალითად პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი მუშაობს ახლა, ნუ ჩემდა გასაოცრად იქ რაღაც საოცრად მუშაობენ, რაღაც საოცარი პრინციპები არსებობს ადამიანების უფლებების დაცვის კუთხით. მე აქვე იმას გავიხსენებ, რომ ჯერ კიდევ ჩვენი პარლამენტში ყოფნის დროს არასამთავრობო სექტორს ჰქონდა ძალიან სერიოზული მცდელობა, სწორედ აი ესეთი დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმის შექმნასთან დაკავშირებით და სრული პასუხისმგებლობით მინდა გითხრათ, რომ ძალიან წინააღმდეგი იყო მაშინ ქართული ოცნების გუნდი. მე ვგულისხმობ პარტია ქართული ოცნების გუნდს, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა შეხვედრები, დავიწყეთ შეხვედრები სხვადასხვა ფრაქციების წარმომადგენლებმა მათთან. მე მოხდა ისე, რომ ცოტა დროში გაიწელა ეს ამბავი და ვერ გაკეთდა და ვერ მოხდა ისე მიღება იმის, როგორც წარმოადგინა არასამთავრობო სექტორმა, სამაგიეროდ მიიღებენ ისე, როგორც მათ აწყობთ. და აწყობთ ისეთი, რომელიც ცხადია არ გამოიძებს არანაირ გადაცდომას. აქ კიდე ერთი ამბავი რა არის აქ ხელისუფლებისთვის განსაკუთრებით კომფორტული შენახსენიანი, რომ თქვათ ქართული ოცნების გუნდი იყო ამის წინააღმდეგი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ხედავთ ერთის მხრივ, რომ უერთდება კამპანიას არაჩადებას, რაც ძალიან ბევრის თქმელია. მეორეს მხრივ გვესმის განცხადებები, დეპოლიტიზირებული პოლიცია, ზოგადად დეპოლიტიზირებული სამართალდამცავი სისტემა. მაშინ ვის რა მიზნები და დავალებები აქვს? მაშინ მიღებული და მიცემული, რომ ეს მაინც საჭიროა. რაში ჭირდებათ მაშინ, რომ მაინც არსებობ
მოვიდეს რაღაც ხვრელები, რაც კონკრეტული ადამიანების, რომლებიც უნდა იყვნენ კანონის დაცვის მთავარი გარანტები, დაფაროს მათ დანაშაულს და ასე განცხადებების დონეზე ვისმენთ დეკლარირებას, რომელიც არის რეალურად ტყუილი ხელისუფლების მხრიდან. ნებას გარდა პოლიტიკური ნებისა, რომელიც არ არსებობს. არსებობს კიდევ სერიოზული პრობლემა არაკომპეტენტურობის, იმიტომ რომ საგამოძიებო სტრუქტურებს ჩვენთან მუშაობის გამოცდილება, საგამოძიებო როგორიც უნდა იყოს და შესაბამისი უნარჩვევები ძალიან ჩვენ და სამწუხარო ძალიან ცოტას აქვს და ძირითადად დანაშაულებების გახსნა ხდება სწორედ აი ესეთი ეგრეთ წოდებული ხვრელებით, თქვენ რომელიც ახსენეთ, მათ შორის ჩადებით, მათ შორის ფარული მიყურადებით, ჩვენ რატომ ვიყავით წინააღმდეგი, რომ არ მომხდარიყო ფარული მიყურადება, ინფორმით კანონი არ მიიღოთ ისე, არა იმიტომ რომ ვინმე ვთქვათ უსაფრთხოების წინააღმდეგი, ან ვთქვათ კრიმინალის მხარდამჭერი, არც არასამთავრობო სექტორი, არც პოლიტიკოსები და არც მედია დარწმუნებული ვარ ამაზე არის. ჩვენ აუკანონო მიყურადების წინააღმდეგი ვიყავით, რაშიც რა თქმა უნდა შემჩნეული იყო წინა ხელისუფლება და ყველა მიცის და არ გამოვრიცხავ რომ ახლანდელი ხელისუფლებასაც უჭირს ამ ცდუნების გაძლება. ანუ ადამიანების უფლებები ირღვევა ამ მიმართულებითაც და შესაბამისად, როდესაც მე ვფიქრობ ხოლმე, რომ რა არის ის პრობლემა, რომელიც ვერ დაძლია, ვთქვათ, დავუშვათ მივიღეთ ნაციონალური მოძრაობისგან ეს გამოცდილება უკვე მე-6 წელია თუ უკვე დიდი ხანია ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში და ვფიქრობ რომ ეს საკმარისი დრო უნდა ყოფილიყო იმისთვის რომ თვისობრივად ახალი სისტემა შექმნილიყო რომელიც ორიენტირებული იქნებოდა ცხადია უსაფრთხოებაზე და ადამიანის უფლებების დაცვაზე პირველ რიგში და მის უსაფრთხოებაზე და არა ვთქვათ ადამიანების წინააღმდეგ გალაშქრებაზე რაც ჩვენ ვერ მივიღეთ იმიტომ რომ უფრო ბევრად კომფორტული არის ის სისტემა რომელიც სისტემაც კი არ შეცვალეს მოირგეს უფრო ელასტიური და მოქნილი გახადეს რომელიც მოიბარეს მათ ნაციონალური მოძრაობიდან ჩემ და სამწუხაროდ იმიტომ რომ მე როდესაც ამას ვლაპარაკობ ცხადია მიჭირს ამაზე ვილაპარაკო მხოლოდ მესამე პირში ვინაიდან მე ვიყავი იმ გუნდში და წამოვიდი სწორედ იმიტომ რომ ის რაღაცები რომელიც ჩვენ დეკლარირებული ქონდა 2012 წელს არ სრულდებოდა და გადაუხვიეთ იმ გზას რომელიც ფიქრობ რომ ახლაც დასაცავი გვაქვს ეს არის ადამიანზე ორიენტირებული ხელისუფლება რომელიც სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში ასე აღარ არის და ეს არის ძალიან სამწუხარო მე აქვე გეტყვით იმას ან დაგიბრუნდებით აუცილებლად მანამდე მინდა იაგო ხვიჩია პოლიტიკურ ცენტრ გირჩის წარმომადგენელი ჩავთოთ ჩვენს დისკუსიაში იაგო რა შენ პირადად რა პრობლემები ამოიკითხე ამ ანგარიშში სასამართლო სისტემა რუსთავი ორის საქმე ასევე ადამიანის უფლებები საქმეები რომელიც გამოძიებაც ვერ ხდება რატომ ვერ ახერხებს ხელისუფლება ამ შემთხვევაში რომ ეს ბარიერები გადალახოს რეალურად რაც როგორც ქვეყნის შიგნით ასევე ქვეყნის გარეთ ძალიან სერიოზულ დივიდენდს მოუტანს და ზოგადად სისტემის გაჯანსაღებისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. გამარჯობათ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სინამდვილეში ამ ანგარიშით ჩვენ ახალი ისეთი არაფერი არ გაგვიგია, რაც აქამდე ქართველებს ჩვენითაც არ ვტკიოდა და თვითონ მიტინგი მაინც არ გვაქვს მიძღვნილი რაღაცა ფორმით. ამიტომ ეს პრობლემები, რომელიც აქ დასახელდა, ჩვენთვის ძალიან ნაცნობი იყო და უცნაური იქნებოდა, რომ არ მოხვედრილიყო რამენაირ ანგარიში საქართველოში სამართლიანობის შესახებ თუ რამე კეთდებოდა საერთოდ. ის რომ სასამართლო არ აგვაქვს, მე მგონი ეს ახალი არაფერი აქ არ არის. ის რომ ზოგადად ხელს ვაფარებთ დამნაშავე ჩამდებ პოლიციელებს, ესეც ახალი არ არის, მე მგონი ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ ყველაფერი ვიცით. ის რომ სხვა ადამიანებთან, სხვა ქვეყნის მოქალაქეებთან, რომელსაც ამ ქვეყნის იმედი ჰქონდათ, არ ვართ პირნათელი, ესეც არ არის ახალი და აქედან გამომდინარე შესაბამისად როგორც სიახლეზე ამაზე ვერ ვილაპარაკებთ. მადლობა ეკუთვნის იმ ხალხს, ვინც საერთაშორისო ასპარეზეც შენიშნა ეს პრობლემები და თქვა. მაგრამ რაც მე ხელისუფლების წარმომადგენლების კომენტარები მოვისმინე, თითქოს ამის გამოსავალი იყოს რაღაცნაირი საგამოძიებო რაღაცების შექმნა და ეს არ არის სწორი და მე არ მჯერა რომ საქართველოს მთავრობა შექმნის რაღაც საგამოძიებო ორგანოს ან რაღაც ორგანოს სადაც თვითონ დანიშნავს უფროს მოადგილეს დეპარტამენტის უფროს და ამ შემდეგ და ის ნამდვილად გააკონტროლებს პრობლემებს რომელიც მომდინარეობს ზოგადად ხელისუფლებიდან ხო ყველა პრობლემა რომელიც იქნა ასახული ამ ანგარიში სინამდვილეში ხო ხელისუფლების მაღალი წრეებიდან მოდის ან ხელისუფლების სხვადასხვა თანამდებობის პირები არიან ეჭვმიტანილი ამ პრობლემების გაჩენაში ხო სისტემა არის ზოგადად ამაში ეჭვმიტანილი ახლა რას ვაკეთებთ აღარ მუხტარლის საქმეზე საქართველოს პარლამენტში ოპოზიციონერი დეპუტატები ითხოვდნენ კომისიის შექმნას და აქ არ შევქმნით ხო თქვით რომ ამას აზრი არ აქვს მაგრამ მაშინ როდესაც სხვა კომისია გვინდა ჩვენ შევქმნათ როგორც გამოსავალი არასასურველი ანგარიშის
მოდის გასაправებლად, ესე რომ ვთქვათ, მაშინ გამოდის და ეფექტურია, ხო? ანუ, ამიტომ მე მსგავსი რაღაცების არ მჯერა. ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გავიაზროთ და ხა მე საქართველოს პარლამენტის წევრები რა სიტყვიან იმასთან დაკავშირებით თუ როგორ ქვეყანაში ცხოვრობთ, აზრი არ შემეცვლება, მე ვიცი ზუსტად როგორ ქვეყანაში ცხოვრობთ. საბოლოო ჯამში მე მომწონს ეს ქვეყანა, ზოგადად და ამაყი ვარ ქართველი ხალხით მართლა, ჩვენ შევძელით ნორმალური ქვეყნის აშენება იქ სადაც ეს ვარ, თქო ეს ხელისუფლებების დამსახურება არ არის სინამდვილეში. აქ დამსახურება უფრო ქართველი ხალხის არის, რომელიც არ ეგუება იმას, რომ ხელისუფლება ცდილობს მას აღუკვეთოს სხვადასხვა ტიპის თავისუფლებები. აი ამ ბრძოლის შედეგად გვაქვს სინამდვილეში ქვეყანა რაც გვაქვს. მაგრამ პრობლემებიც რაც გვაქვს, კონკრეტულად იმის გამო გვაქვს, რომ ხელისუფლებას არ უნდა რაღაცების გამოსწორება, ხო? რომელი პრობლემა არის იქ, რომელიც დაასახელა Amnesty International-მა, ისეთი, რომელიც ხელისუფლების მხრიდან აღმოფხვას არ ექვემდებარება ხან დასაქმების და შრომით სამართლებრივ პრობლემებზე არ ვსაუბრობთ. ახლა ეს არ მგონია, რომ ესეთი საქმე საქმე იყოს და თუ პირობითად ამაში ხედავს ვინმე პრობლემას, ამასთანაც შეიძლება სხვანაირად ლაპარაკი, არა ისე როგორც ვიღაცებს ამ აუცილებლად დაგიბრუნდები სწორედ შრომით კოდექსთან დაკავშირებით და შრომით უფლებებთან დაკავშირებით. ლევან სამუშიასთან მინდა ახლა ისე გადავიდეთ. ლევან, თქვენ ამბობდით, რომ ვერ ხედავთ გამოსავალს ამ ხელისუფლების პირობებში, რადგან დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმიც არ არის პირადად თქვენთვის ეფექტური. მაშინ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ის პრობლემები, რომელზეც არის ამ ანგარიში საუბარი, მინიმუმ მომავალ წელს იყოს განახევრებული და გქონდეს გაცილებით უკეთესი მონაცემები ქვეყანას. იცით რა არის, რამე პროგრესი რო იქნეს მიღწეული, ქართული ოცნების ხელისუფლებაში არ უნდა იყოს. ეს ამაზე უნდა შევთავაზოთ, წინააღმდეგ შემთხვევაში ეს პრობლემები უფრო მოიმატებს და არ მოიკლებს არავითარ შემთხვევაში. მე ვსაუბრობდი, რომ დამოუკიდებელი საგამოძიებო მექანიზმი არ არსებობს და ვთქვი, რომ ნებისმიერთან შემიძლია მასთან დაკავშირებით ვიდებატო და დაუმტკიცრო არ არის და მე მინდა თქვენს მაყურებელს უბრალოდ აუხსნა, არა მძიმე სამართლებრივი ამ შემთხვევაში ტერმინოლოგიით და ენით. დღეს ვირფასო მაყურებლებო, დღეის მდგომარეობით სანამ ეს საგამოძიებო დამოუკიდებელი მექანიზმი შეიქმნება, არსებობს სხვადასხვა საგამოძიებო ორგანოები. ანუ ყველა ექვემდებარება პროკურატურას. ყველა ზედამხედველი არის პროკურატურა და ნაბიჯს ამ შემთხვევაში პროცესუალურად ნაბიჯს ვერ გადადგამენ პროკურატურის დირექტივის გარეშე. ანუ ვერც ბრალდებას წაუყენებს, ვერც მოწმეებს დაკითხავს, ვერც შუამდგომლობით მიმართავს სასამართლოს, რის უფლება გამოძიებელს არ აქვს. მე ვსვამ დღეს კითხვას. რამეთი 1%-ით მაინც განსხვავდება, გარდა იმისა, რომ აბრივიატურა სახელი აქვს სხვა რაღაცა, რასაც ახლა ყვირალად წარმოაჩენა. არაფრით არ განსხვავდება. ანუ საქმე ზუსტად ამაში არის, აი ამაზე არის სასაუბრო და ყველა ჩვენთაგან ეს ვალეო, რომ ხელისუფლება დღეს ტყუილში ვამხილოთ. თუნდაც ეს ავგან-მუხტალის საქმე. ავგან-მუხტალის საქმე არ იქნება გამოძიებული, იმიტომ რომ ნება არ არსებობს ხელისუფლების და პროცესუალურად გამოძიებას ვადა არ გააჩნია და დღეს ნებისმიერ დროს, როდესაც არ უნდა მიმართო ქართული ოცნების უმრავლესობის წარმომადგენლებს, ძალიან მეტყველი საკითხი გვეტყვია, რომ მიმდინარეობს გამოძიება და უნდა დაველოდოთ. წინა ხელისუფლების დროსაც ასეთი პრაქტიკა იყო, გვეუბნებოდნენ, ჩვენ უნდა დაველოდოთ კანონმორჩილმა ხალხმა, რომ გამოძიება მიმდინარეობს, ეს გამოძიება არის დაუსრულებელი. დღეს რას ვხედავთ? ეს უნდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება აუცილებლად. დღეს იუსტიციის საბჭო, როგორც ვიცი, უადოდ უნდა განამწესოს მოსამართლეები. ეს არის უბრალოდ ძალიან ცუდი შედეგი, კატასტროფული შედეგის მომტანი იქნება ქართული მართლმსაჯულებისათვის, ვინაიდან იქ ისეთი მოსამართლეები არიან უმრავლესობა, რომლებიც არათუ უადოდ განწესებაც, საერთოდ სასამართლო სისტემასთან ახლოს გაკარებაც არ შეიძლება მათი უმრავლესობის შემიძლია გითხრათ. სულ ყველაზე ავლაპარაკობ, არის ძალიან ბევრი პრინციპული ადამიანი და ქართული ოცნების ხელისუფლება აი ამ ადამიანებს აძლევს უკვე სამოსამართლეო ამ შემთხვევაში მნიშვნელოვან ბერკეტს საჭეს უგდებს ხელში და ძალიან ცოტა ხანში დღეს მგონია რომ ქართული ოცნების ხელისუფლება აკონტროლებს, ქართული ოცნების ხელისუფლების კონტროლიდანაც გავესწრენ და ძალიან ცუდ უკანონო და უმართავ პროცესებს წარმოქმნის ყოველივე ეს. მე მარტივ მაგალითს გეტყვით. დღეს არის ესეთი მოსამართლე ზუგდიდში იყო, კეკენაძე არის გვარად, რომელიც უვადო მოსამართლობაზე აქვს პრეტენზია, ქალბატონი ხვიციანის საქმეს განვიხილავს. მას მეცაც გეტყვით. ძალიან დახელოვნებული იყო პოლიტიკური საქმეებით ეს მოსამართლე და 2012 წელს ქალბატონმა წულუკიანმაც ამაზე ინტერნეტში ვიდეოც არსებობს, სადაც შევარდნაძის გადმონაშს უწოდებს, ქალბატონი თია წულუკიანი, ვიდეოც არსებობს, შემიძლია გაჩვენოთ, განახოთ, ვიდეოც არსებობს, სადაც სხვა გახმაურებული საქმეების მოსამართლეები ბუნებრივი ადამიანები უბრალოდ საერთოდ ცინიზმით იყო ახსავსე, შევარდნაძის გადმონაშს უწოდებს და მე მინდა ხა მიმართოთ თქვენის მეშვეობით ქალბატონ წულუკიანს და საერთოდ ქართულ ოცნებას თავისი რეფორმებიდან გამომდინარე, თავისი ამ ტალღებიდან გამომდინარე
ეს არის თქვენი შედეგი? ის იმ მოსამართლეს დღეს უადო მოსამართლეობაზე აქვს პრეტენზია და ის მოსამართლე დღეს ანადოლიძეს აცილებას აძლევს და სხვა მოსამართლეები, იგივე თეთრაძის საქმის მოსამართლე. დღეს ბატონ გოგენაშვილს უადო მოსამართლეობაზე აქვს პრეტენზია. აქედან გამომდინარე, მე რომ ვთქვა, რომ ხვალისთვის რამე შეიცვლება, გამორიცხულია. თუ არ შეიცვალა ზოგადად ხელისუფლება და მომავალ ხელისუფლებას დაგიბრუნდები. აუცილებლად ანი მიროტაძესთან მინდა გადავიდე კითხვით. რამე შედეგი იქნას მიღწევა. ან თქვენ ამბობდით წეგა რომ როდესაც ვიყავით თქვა სახელისუფლება გუნდში კონკრეტულ საკითხზე ქართული ოცნება მაშინ ამ დამოუკიდებელ საგამოძიებო მექანიზმს არ უჭერდა კონკრეტული მოსაზრებების გამო მხარს. ლევან სამუშია საუბრობდა თქვა მოსამართლეებთან მიმართებაში ასევე პროკურატურის ფუნქციებზე. რატომ ვერ ახერხებს ხელისუფლება რომ შეასრულოს ის დანაპირები რომელიც ქონდა არჩევნებამდე რაც მდგომარეობდა იმაში რომ მოხდებოდა ყველა სისტემის გაჯანსაღება რეფორმირების გზით წავიდოდნენ თქვენ თქვით რომ ეს არ მოხდა ნაცვლად ამისა მოხდა ამ ყველაფრის საკუთარ თავზე მორგება რატომ ეს გზა და არა სხვა გზა რომელიც იყო დაპირებული არჩევნებამდე ამორჩეველისთვის ხელისუფლება წავიდა უფრო მარტივი გზით მისთვის მარტივი გზით ცხადია თუმცა როგორ დასრულდება ეს ამბავი ეთყობა არ აქვს წარმოდგენილი იმიტომ რომ ქვეყანაში ეს არ სრულდება ხოლმე ეს ძალადობა საკუთარ მოქალაქეებზე წავიდა მარტივი გზით ანუ ის რაც იყო აპრობირებული კარგად შედეგობრივი თვალსაზრისით რომ მეტ ხანს დარჩენ ხელისუფლებაში რაც კარგად ჰქონდათ ნაციონალურ მოძრაობას ეს აპრობირებული და გამოცდილი თან თუ იმასაც გავითვალისწინებთ რომ ქართულ ოცნებაში უკვე ძალიან ბევრი არის ყოფილი ნაციონალი ეგრეთ წოდებული პორტირებული ნაციონალები და უკვე ძალიან აქტიური და გულმხრივალი ქართული ოცნების წარმომადგენლები ალბათ მათი გავლენაც არის რომ ისინი ასე ფიქრობენ რომ ასე უფრო უმჯობესია მართვა და არა ვთქვათ ხალხის პრობლემებზე ორიენტირება. სასამართლოზე გავაგრძელებ აუცილებლად მე აი ბოლო ხანები აუყურებ აი არ ვიცი რა ქვია შეფასება ძალიან მიჭირს დავარქვა სახელი რა ქვია მოსამართლეების ბრძოლას ანადოლიძის წინააღმდეგ. მე მაქვს ერთი ძალიან მარტივი კითხვა. ახლა რომ გაუჩნდათ პრეტენზია და თავმოყარება შეელახათ რომ ანადოლიძემ რომ მათ მიმართ გამოიყენა გარკვეული შეფასება არ ვიცი ადეიშვილის ნარჩენები. მაშინ არ ქონდათ თავმოყარების განცდა, როდესაც ადეიშვილის კაბინეტში იწერებოდა ყველა გადაწყვეტილება და უამრავი ადამიანი გაუშვეს ციხეში. 30000 ადამიანი რომ ციხეში ყავთ გაშვებული და დაახლოებით 400000 ადამიანი რომ პრობაციონერი იყო, ვინ აკეთებდა ამ ამბავს ამ ქვეყანაში? და ეს ადამიანები ითხოვენ ახლა დღეს, რომ იყვნენ უვადო მოსამართლეები და რანაირად უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში კანონის უზენაესობა და სამართლის უზენაესობა. მაინტერესებს. და ეს ყველა მიცის. ქართულმა ოცნებამ ხო ძალიან კარგად იცის. ხო ძალიან კარგად იცის ახლა ქალბატონმა ნინო გვენეტაძემ როდესაც იგზის, რაზე აწერს ხელს, როდესაც კონკრეტული მოსამართლეების უვადოდ გამწესება მიმდინარეობს. ძალიან ძნელი იყო იმის გაკეთება. ეს ანი ფიქრობ რომ ეს პროცესი არის ადვილად კონტროლირებადი. ცხადია ასეთი მოსამართლეები ბევრად კონტროლირებადი არიან, ბევრად ადვილად შეუძლიათ მათი სატელეფონო ზარებით ან გარკვეული მითითებებით იმ გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც გადაწყვეტილებას აწყობთ მათ. და ამის ნათელი მაგალითი არის ბევრი გადაწყვეტილება, ხა შესაძლოა ისე აღარ აწამებენ ადამიანს და 0.2%-ი გამომართლებელი განაჩენები აღარ გამოდის, მაგრამ ნუ საკმაოდ რთული მდგომარეობა არის და ბევრი ასეთი მაგალითი. მე პირადად ძალიან მაინტერესებს, ეხა უკვე ეს განცდები მაქვს უფრო, აი მაგალითად ჩაბუქის მოსამართლეს როგორ ეყო გამბედაობა და მიიღო გადაწყვეტილება, რომ ის გაათავისუფლა სასამართლო თუმცა ის პროცესი არ არის დასრულებული. არ არის დასრულებული, მაგრამ მე წარმომიდგენია რამ ხელა ზეწოლის ქვეშ იქნებოდა ეს ადამიანი, არ ვიცი გვარი დამოწმ მგონი კოჭლამაზაშვილია და აქ რატო გავუსვი ამას ხაზი რომ თლათ ასე წყალწაღებულადაც არ არის საქმე. იმ კორპუსშიც არიან ღირსეული ადამიანები და იქნება აქედან ხო არ დაგვეწყოთ ხო რომ იქნება პრინციპული ადამიანები, პრინციპულობის მიხედვით შეგვერჩია ადამიანები და არა იმის მიხედვით ვინ როგორი მურუსიძია და არის თუ არა იმ კლანის წარმომადგენელი, რომელიც კლანით სამწუხაროდ ჩამოყალიბდა სასამართლოში და როგორ უნდა ეშველოს ამ ქვეყანას, რანაირად უნდა მოხდეს რომ ადამიანებს რომლებსაც ჩაგრავდნენ უსამართლობა აგიჟებდათ ხო მთელი ამ ხნის განმავლობაში ეუბნებიან რომ იცით რა ეს მოსამართლეები ახლა ჩვენ უვადოთ უნდა გავაწესოთ. აი ძალიან მაინტერესებს როგორ უნდა დაუჯეროს საქართველოს მოსახლეობა. რაც შეეხება აი ესეთ დასკვნას რომელიც დღეს გამოქვეყნდა ეს ცხადია არა მხოლოდ არ გამოსწორდება, მე ველოდები ამ ხელისუფლების ქმედებებიდან გამომდინარე რომ უფრო გახშირდება და უფრო მკაცრი იქნება ასეთი შეფასებები მარტივი მიზეზის გამო, რომ არ არის ნება და არ არის კომპეტენცია ამ ხელისუფლებაში და ეს არაკომპეტენტურობის პრობლემა იყო სულ არ ვიცი თქვენ დენებდით თუ არა თვალყურს, მაგრამ მე მუდმივად ვსაუბრობდი ამაზე, რომ ძირითადი გამოწვევა და თუ კი რამე დაანგრევს ამ ხელისუფლებას არის არაკომპეტენტურობის პრობლემა. სამწუხაროდ ამის არავის არ სჯერა ჯერჯერობით. მადლობა შენების მოძრაობის წარმომადგენელი ანი მიროტაძე იყო
იყო ჩვენი სტუმარი და სანამ დავემშვიდობები იაგო ხვიჩიას, აუცილებლად უნდა ვკითხო შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. თქვენ თქვით, რომ ვერ ხედავთ რაღაც განსაკუთრებულ პრობლემებს ამ კუთხით. ის რაც დღეს გვაქვს რეალობა ქვეყანაში, ფიქრობთ, რომ არის ნორმალური, როდესაც 60 დღეში ერთხელ ერთი ადამიანი მაინც იღუპება სამუშაო ადგილზე? და არ საჭიროებს ეს ძალიან დროულ რეაგირებას. მე მგონი, მოდი შევხედოთ ცოტა სხვანაირად რა. გასაგებია, რომ ნებისმიერი ადამიანის სიკვდილი არის ტრაგედია და ჩვენ თუ დავიწყებთ ტრაგედიით манипуლირებას, თქვენ არასწორია რაც თქვით, სინამდვილე 60 დღეში ერთხელ არ ყვდება, სხვა სტატისტიკა გვაქვს, მაგრამ თუ ადამიანის სიკვდილზე ვლაპარაკობთ, მაშინ უნდა საუბრობდეთ რაციონალურად. მაგალითად, რამდენი ადამიანის სიკვდილის არის სამუშაო ადგილზე ნორმალური სხვა ქვეყნებისთვისაც, ჩვენზე განვითარებული ქვეყნებისთვისაც. ხა გასაგებია, გამოვა ვიღაც პოპულისტი და მეტყვის, რომ ნებისმიერი ადამიანის სიკვდილი ტრაგედია. ეს მესმის. ამის მიღმა ვსაუბრობ. რამდენი იქნებოდა ნორმალური, რომ ჩვენ თქვათ, რომ ჩვენს ქვეყანაში შრომის უსაფრთხოება არის დაცული. ერთი ადამიანიც რო გარდაიცვალოს, მაშინაც არ იქნებოდა ნორმალური. უფრო კარგი სტატისტიკა, დადებითი სტატისტიკა რო გქონდეს, ვიდრე გერმანიას არც მაშინ. ანუ ერთია სტატისტიკა და მეორე არის რეალობა. როდესაც უყურებ, თქვათ, მე არ ვარ ამ საქმის სპეციალისტი. როდესაც უყურებ ადამიანს, რომელიც არ არის კონკრეტულ სამუშაო ადგილზე დაცული, მას არ აქვს, თქვათ, თავსაბურავი, არ აქვს, თქვათ, რაღაც სხვა ხელსაწყოები, რომელიც საჭიროა კონკრეტულ ადგილზე შრომისთვის, ის გამო რომ მას არ შეექმნას გაუთვალისწინებელი პრობლემა და სიცოცხლისთვის საშიში დაზიანება არ მიიღოს, ამას რა თუნდა რაღაც განსაკუთრებული სტატისტიკა ან სხვა? არა, მაგრამ როგორ არ უნდა ბატონო ლევან, ყველაფერს უნდა სტატისტიკა. მოდი ესე ვთქვათ. თქვენი ცით მაგალითად რამდენი ადამიანი გარდაიცვალა იმის გამო, რომ ჩაფხუტი არ ეფარა. რამდენი არსებობს ამის სტატისტიკა? ამ დონეზე ვიცით, როდესაც ვსაუბრობთ, რომ ჩაფხუტია საჭირო. იქნება არც ერთი ადამიანი უჩაფხუტობით არ გარდაცვლა და სხვა იყო მიზეზი. ანუ ვინმე მოგვაწოდა კვლევა რა იწვევს ადამიანების გარდაცვალებას რაღაც კონკრეტულ სამუშაოზე. ეს იყო მისი ბრალი, იყო დამქირავებლის ბრალი, დამქირავებელმა რომ შეასრულოს ყველა ვალდებულება, რომელსაც ჩვენ ურჩევთ. რა შედეგი დადგებოდა, რამდენი შეგვიმცირდებოდა ტრაგედია, ხო პირობითად. ანუ ამ დონის კვლევა გვაქვს ამასთან დაკავშირებით. თუ ამ დონის კვლევა არ გვაქვს, მაშინ ყველაფერი, რაზედაც შეიძლება ვილაპარაკოთ, არის სპეკულაცია, იმიტომ რომ მაშინ ზოგადი სტატისტიკა გვჭება ერთი. ზოგადი სტატისტიკა იმ სიღარიბესთან მიმართებით, რაც არსებობს ქვეყანაში. ჩვენ არ გვაქვს საგანგაშო, პირიქით, სოფლიოში ერთ-ერთ მოწინავე ადგილზეც კი ვართ ამ თვალსაზრისით, ხო პირობითად. ამიტომ საუბარი როგორც ტრაგედიაზე მგონია არასწორი. ცხადია, ყველა ადამიანის სიცოცხლე არის მნიშვნელოვანი. ჩვენ უნდა გქონდეს საგანმანათლებლო პროგრამები, ანუ ამაზე უნდა ვმუშაობდეთ სინამდვილეში. არა სახელმწიფო, არამედ ადამიანები, ვისაც გვაწუხებს. უნდა ვურჩიოთ ადამიანებს, მათ შორის ტრენინგები გავატაროთ კი ბატონო, ანუ ნებაყოფლობით ყველაფერზე ვარ თანახმა, რომელსაც ერთი ადამიანები მეორე ადამიანებს ურჩევენ მათი სიცოცხლის გადასარჩენად, მაგრამ ამის იქით მე ვითხოვ სტატისტიკას. ამის თუ ტრაგედიებზე მელაპარაკება ვინმე, მაშინ ყველა სიტყვაზე მოვთხოვ პასუხს. ცხადია და მხოლოდ ამის შემდეგ აღვიქვან ტრაგედია სერიოზულად. მადლობა პოლიტიკურ ცენტრ გირჩის წარმომადგენელი იაგო ხვიჩია პასუხობდა დღის ამბების შეკითხვებს. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ჩვენი სტუმარი იქნება ქართული ოცნების დეპუტატი ზაზა ხუციშვილი. ასევე გეტყვით, რომ ამ დრომდე გრძელდება ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში ლიზა ბაგრატიონის დაკითხვა. ის იკითხება კომპანია ბადაგონის საქმეზე დაწყებულ გამოძიების ფარგლებში. ლიზა ბაგრატიონი თუ დასრულდა მისი დაკითხვა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში, აუცილებლად იქნება დღის ამბების სტუმარი რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ დღის ამბები 20 საათზე პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას. ჩვენს მაყურებელს ვეტყვი, რომ ამ წუთებშიც გრძელდება ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში ლიზა ბაგრატიონის დაკითხვა. კომპანია ბადაგონის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროს გამომძიებლები კითხავენ იმ საჩივრის ფარგლებში, რომელიც შეიტანა ვლადიმერ ჯანჯღავამ. ის აცხადებს, რომ კომპანია ბადაგონის 100%-იანი წილის მფლობელია და გიორგი სალაკაიამ ეს წილები თაღლითური გზით მიითვისა და ითხოვს ამ საქმეზე ჯანჯღავას სიმართლის გარკვევას. თავად ბაგრატიონმა ჩვენთან საუბარში დაკითხვაზე შესვლამდე განაცხადა, რომ მისთვის უცნობია თუ რა ფორმით შეიძლება დაკითხვები შეიძლება კონდეს გამომძიებელს მასთან ამ კონკრეტულ საქმესთან მიმართებაში. თუ ლიზა ბაგრატიონის დაკითხვა დასრულდება, რამდენიმე წუთში ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. მანამდე კი Amnesty International-ის ანგარის განვიხილავთ უკვე ქართული ოცნების დეპუტატთან ბატონ ზაზა
ზაზა ხუციშვილთან. მოგესალმებით ბატონო ზაზა. მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მუხთარლის, ემრე ჩაბუქის საქმე, დემურსტურვა, ბირჟა მაფიის საქმეები, ასევე ძალიან ბევრი კრიტიკული შენიშვნა, რომელიც არის გამოთქმული ამ ანგარიშში, სასამართლო სისტემა, რუსთავი და შრომის კოდექსი. კონკრეტულად თქვენ ხედავთ თუ არა ამ ანალიზში, ამ ანგარიშში იმის საფუძველს, რომ რეალური დასკვნები ხელისუფლებამ გააკეთოს თუ სადა აქვს პრობლემები და რეალურად დაიწყოს ამ პრობლემების მოგვარებაზე ზრუნვა. მოგესალმებით, მივესალმებით Pirvelis მაყურებელს, პირველ რიგში ვისარგებლებ შემთხვევით და ჩემ ყოფილ კოლეგებს დიანას და ჯონის მიულოცავ შვილის შეძენას, ღმერთმა გაუზარდოთ და ჯანმრთელი ამყოფოს. რაც შეეხება ამ ანგარიშს, მოგახსენებთ, რომ ეს არის საკმაოდ გავლენიანი ორგანიზაცია, რომლის ანგარიში ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ყოველთვის ვაკვირდებით რა არის ასახული ამ პრობლემების შესახებ. ჩვენ, რა თქმა უნდა, რაც ასახული არის ანგარიში, ისედაც ხედავთ ბევრ მათგანს, მინდა გითხრათ, რომ მთავარი მაინც არის ის, რომ ჩვენ გაუმჯობესების შესახებ თუ გაუარესების შესახებ მონაცემებს უყუროთ რამდენიმე წლიან პერსპექტივაში და მინდა გითხრათ, რომ ყველა მიმართულებით 2012-13 წლებიდან არის უკეთესობა, თუმცა წელს გამოჩნდა კორუფციის ინდექსში მცირე ცვლილება, რაც ჩვენთვის აუცილებლად იქნება ყურადღების მიქცევის ანგარიშის გაწევის საგანი. გავაანალიზებთ რატომ მოხდა ასეთი რამ და ვადასტურებთ იმას, რომ კორუფციასთან ბრძოლა არის და იქნება ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ეს არ არის მოკლევადიანი პროცესი, ეს ყოველთვის შეიძლება მოხდეს, მთავარია სწორი რეაგირება, დამნაშავეების დასჯა და თქვენ არაერთი ინფორმაციაც გაქვთ, როდესაც ასეთი რამ ხდება. თუმცა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი საერთაშორისო გამჭვირვალობამ გამოაქვეყნა კორუფციის ინდექსის აღქმის მაჩვენებლები, სადაც ორი პოზიციით არის 2016 წელთან შედარებით 2017-ში საქართველოს პოზიცია გაუარესებული. საუბრობდა ელიტარულ კორუფციაზე, კონკრეტულ სქემებზე და ასევე აცხადებდა, რომ არ ხდება არანაირი რეაგირება ხელისუფლებიდან მაღალჩინოსნების შესაძლო ჩართულობაზე გამოსაძიებლად. რა ფაქტორებით ახსნიდით ამას? ჩვენ ვიცით კონკრეტული ადამიანები, რომლებიც ხელისუფლებაში და მოსვლამდე და თანამდებობის დაკავებამდე არ გამოირჩეოდნენ თავისი, ვთქვათ, როგორც ფინანსური შემოსავლებით, ასევე ქონებით, თუმცა მათი ქონება და ფინანსური შემოსავლები ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ საგრძნობლად გაიზარდა. რა პრობლემასთან გვაქვს ამ შემთხვევაში თქვენ ახსენეთ ეს ვითარება? შეძლებს თუ არა თქვენი გუნდი, რომ რეალურად დაუპირისპირდეს გუნდის შიგნით ასეთ ადამიანებს? ასეთი მონაცემები, რაზეც თქვენ საუბრობთ, მე არ მაქვს. მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან მცირედი გაუარესება და ამის ანალიზი აუცილებლად არის საჭირო. ჩვენი ხელისუფლება წინამორბედისგან განსხვავებით სწორედ იმით გამოირჩევა, რომ თუკი კორუფციასთან ბრძოლა წინა ხელისუფლებამ დაიწყო სწორედ დაბალ ფენებში, მაგრამ მაღალი ფენებიდან სამწუხაროდ ვიცოდით რა ხდებოდა, ჩვენთან ასეთი რამ არ ხდება და მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ მინისტრების, გუბერნატორების, გამგებლების დონეზე ასეთი ფაქტები პრაქტიკულად არ ყოფილა. რაც შეეხება სხვა მონაცემებს, კიდევ ერთხელ ვადასტურებ იმას, რომ ჩვენთვის ეს იქნება ანალიზის აუცილებელი, ასე ვთქვათ, მონაცემი, გავაკეთებთ ანალიზს და ვეცდებით გავარკვიოთ, რაში არის საქმე და ამის მიხედვით რეაგირებაც, რა თქმა უნდა, იქნება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს ფაქტორები არ შეიძლება არ იყოს ზუსტად ის, რაზეც თქვენ საუბრობთ, არამედ შეიძლება იყოს საერთოდ სხვა ქვეყნის მდგომარეობის გაუმჯობესება და არა ჩვენის გაუარესება. ამიტომ ამის ანალიზს კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ აუცილებლად გავაკეთოთ. ბატონ ზაზა, რაც შეეხება Amnesty International-ის ანგარიშში მოყვანილ გახმაურებულ საქმეებს, მათ შორის ერთ-ერთი არის აფგან მუხთარლის თბილისიდან გაუჩინარების გატაცების საქმე, სადაც პირდაპირ არის ხელისუფლებამ საქმეში ქართველი სამართალდამცველების ჩართულობა უარყო, თუმცა მუხთარლის ბრალდებების შესწავლის მიზნით გამოძიება დაიწყო. გამოძიების მიერ რაიმე არსებითი შედეგის მიღწევის შესახებ ცნობილი არ არის. გასულია 9 თვე. გამქრალია ყველა ჩანაწერი, სადაც შეიძლება ვთქვათ მუხთარლი ფიქსირდებოდეს გამტაცებლებთან ერთად. ეს რაზე მიანიშნებს? პირადად თქვენ რისი თქმის საფუძველს გაძლევთ და როგორ ფიქრობთ ის
ეჭვები, რომელიც გამოითქმის თქვათ არასამთავრობო სექტორის მხრიდან, ის ბრალდებები, რომელსაც თავად აფგან მუხტარი აშღერებს, არის თუ არა სწორედ აი ასეთი გამოძიების პირობებში საფუძვლიანი და არგუმენტირებული. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ პრემიერ-მინისტრმა აღიარა, რომ ეს არის ჩვენთვის ძალიან მძიმე საქმე, რადგან ჩვენ გვაქვს პრეტენზია იმისა, რომ რეგიონში და საერთოდ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებშიც ვართ ერთ-ერთი სამაგალითო ქვეყანა დემოკრატიის თვალსაზრისით, ადამიანის უფლებების თვალსაზრისით და ეს ფაქტი, რომ თბილისის ქუჩებიდან გაქრა ადამიანი და შემდეგ ჩვენ მეზობელ ქვეყანაში აღმოჩნდა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ შეკითხვას ბადებს და პირველ რიგში ჩვენ საკანონმდებლო ხელისუფლებას გვაინტერესებს. მინდა გითხრათ, რომ ამას ორი საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირის თანამდებობრივი პასუხისმგებლობა უკვე მოყვა და იცით, რომ კომიტანტ დარზვერვის და სასაზღვრო სამსახურის უფროსებმა თანამდებობა დატოვეს. არასამთავრობო სექტორის მიერ მოთხოვნილი იყო ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ეს გადასულიყო პროკურატურაში გამოძიება და ესეც მოხდა. დღესდღეობით პროკურატურისგან ჩვენ უახლოეს მომავალში ველოდებით ცნობას რა ეტაპზე არის გამოძიება და ამის შემდეგ პარლამენტს უკვე ექნება თავისი პოზიცია მომავალში როგორ მოითხოვოს აი ამ ძალიან ჩვენთვის უსიამოვნო ფაქტის გამოძიების საკითხი როგორ წარიმართება. ამიტომ ვადასტურებ, რომ ეს ძალიან დიდ შთილს აყენებს იმ ჩვენ რეპუტაციას, რომელიც მთელ რეგიონში გვაქვს და იმ პროგრესს, რომელსაც მთელი სამყარო აღიარებს. ამიტომ ვადასტურებთ ამ ძივ ფაქტს და უახლოეს მომავალში ვეცდებით უკეთ გავერკვევთ. დაჩეხება კიდევ ერთ პრობლემას და ასე ვთქვათ, რეკომენდაციას, რომელიც არის ამ ანგარიში გაწერილი, ეს ეხება სამართალდამცველების მხრიდან ჩადენილ შესაძლო უკანონოებებს, რომლის გამოძიებაც საერთოდ ვერ ხერხდება. ცოტა ხნის წინ გამოქვეყნა Human Rights Watch-ის ანგარიში, სადაც 63 საქმეზე იყო საუბარი, რომელშიც ფიგურირებდნენ სამართალდამცველები და არც ერთ მათგანში არ დადგინდა მათი ბრალეულობა და არ იყო არავინ დასჯილი. როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ ახერხებს ხელისუფლება, რომ მოუაროს ამ პრობლემას ისე, რომ ეს არ გახდეს, თქვათ, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ სალაპარაკო? მინდა გითხრათ, რომ ამ მიმართულებითაც ხელისუფლების რეაგირება მოხდა. გულისხმობ იმას, რომ პირველ რიგში, როდესაც ამას ჩვენი პოლიტიკური ოპონენტები პარლამენტიდან ნაციონალური მოძრაობის ორად გაყოფილი წევრები გვახსენებენ, ხომ ძალიან დიდი უხერხულობა იქნება, იმიტომ რომ მათ დროს სწორედ პოლიციელების მხრიდან ხდებოდა ძალიან დიდი დანაშაულების ჩადენა, ძარცვა, ბიზნესის წართმევა, გატაცება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რო დავანებოთ თავი იმას და მომავალზე ვისაუბროთ, მინდა გითხრათ, რომ მთავრობამ უკვე განიხილა დამოუკიდებელი საგამოძიებო სტრუქტურის შექმნის საკითხი და უახლოეს მომავალში პარლამენტს წარედგინება უკვე განხილვებისათვის აი ასეთი ინსტრუმენტის შექმნა, რომელიც აბსოლუტურად დამოუკიდებელი საგამოძიებო სტრუქტურა იქნება და სწორედ სამართალდამცავების მხრიდან შესაძლო გადაცდენის ან დანაშაულის საკითხებს შეისწავლის. მინდა გითხრათ, რომ იმ პოლიციის რეფორმირება, რომელიც ჩვენ მემკვიდრეობად მივიღეთ, არ იყო მარტივი საქმე. მოგეხსენებათ, რომ პოლიციაში 40,000-მდე ადამიანი მუშაობს და ჩვენი მოთხოვნა მათ მიმართ არის ის, რომ ბუნებრივი არის ყველას ჩანაცვლება ვერ მოხდებოდა და მით უმეტეს იმათი, ვისაც არავითარი დანაშაული და გადაცდენა არ ქონია. ამიტომ რეფორმების ტალღა ამ მიმართულებით გაგრძელდება. ახალ მინისტრს აქვს ძალიან საინტერესო ხედვები რეფორმების მიმართულებით და ჩვენ პირველ რიგში უნდა განვმარტოთ ჩვენ პოლიციელებს, რომ მათი სტანდარტი, მათი ურთიერთობა საზოგადოებასთან უნდა იყოს ძალიან მაღალი. მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ რაც უფრო მაღალია სტანდარტი დემოკრატიისა ქვეყანაში და პოლიციელების სავარაუდო მოპყრობა ეჭვმიტანილებთან, ხო? ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დანაშაულებრივი სამყარო უფრო თამამად გრძნობს თავს. ამიტომ ეს გამოწვევა არის და ამას უნდა ძალიან ინოვაციური და საინტერესო მიდგომა, რომ ერთი მხრივ არ დაარღვივა ადამიანის უფლებები, მაგრამ მეორე მხრივ კონტროლზე ყავდეს, თუნდაც ის ახალგაზრდობა, რომელიც დაანონსეთ თქვენ დღევანდელ გადაცემაში, რომ არ თანამშრომლობს პოლიციასთან და ასე ვთქვათ, რაღაცა გარკვეული მენტალიტეტის მიმდევრები არიან, ასევე პოტენციურ დამნაშავეებთან აქვს ურთიერთობა. ამიტომ ეს არის ძალიან რთული დემოკრატიის პირობებში წესრიგის დამყარება ყოველთვის უფრო რთულია, ვიდრე ავტორიტარულ პირობებში
შემთხვევებში, როდესაც პრაქტიკულად ეჭვმიტანილები შეგიძლია ადგილზე დააკავო და რაღაც შეუპოვოს. თუმცა გუნდი, რომელიც არის ხელისუფლებაში და რომელსაც აქვს ყველანაირი ბერკეტი და საკონსტიტუციო უმრავლესობა, არის ვალდებული აიღოს ამ თუ მისიაზეც პასუხისმგებლობა და ეს არის სწორედ უშუალოდ ხელისუფლების ვალდებულება და მოვალეობა. მადლობა ქართული ოცნების ვადასტურებთ ამ მოვალეობას. უბრალოდ ერთი რამ მინდა დავამატო, რომ ჩვენ ხედავთ, რომ სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის მოგალაგეები ისეთ მაღალი განვითარებულ ქვეყნის ტერიტორიაზეც, როგორც გერმანია არის, ჩადიან დანაშაულებს, მიუხედავად იმისა, რომ გერმანიაში პოლიცია არის ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მომზადებული. ამიტომ რა თქმა უნდა ვადასტურებ იმას, რომ უკეთესი მომზადებული უნდა იყოს ჩვენი პოლიცია და ამისათვის ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა დაწყებული სკოლებიდან და მანდატური სამსახურის გაძლიერებიდან. ეს დაანონსებული გვაქვს და სხვა დროს როცა უფრო მეტი დრო გვექნება შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე თუ რა უფლებამოსილებები ექნებათ მანდატურებს და დამთავრებული საზოგადოების მართლობიდან, იმიტომ რომ საზოგადოება ოჯახები თუ არ შეგვიწყობენ ხელს, მარტო პოლიცია ამ ბრძოლაში იქნება ძალიან არათანაბარ პირობებში. მადლობა საქართველოს პარლამენტის წევრი ქართული ოცნებიდან ზაზა ხუციშვილი პასუხობდა დღის ამბების შეკითხვებს. სანამ დაგემშვიდობებით გეტყვით, რომ ამერიკის ელჩი იან კელი თანამდებობას ტოვებს. კელიმ გამოსამშვიდობებელი შეხვედრა გამართა მედიის, ხელისუფლებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. იან კელიმ განაცხადა, რომ დიპლომატიურ საქმიანობას და შესაბამისად საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის თანამდებობას მარტის ბოლოს დატოვებს. იან კელი საქართველოში ამერიკის ელჩად 2015 წლის ივნისში დაინიშნა. ასეთი იყო დღის ამბები 4 საათზე, რამდენიმე წუთში 17 საათზე თქვენ გელით უკვე TV Pirveli-ზე საინფორმაციო გამოშვება და ეთუნა ის პირველი მოგიყვება დღის საინტერესო სიახლეებს. მე გემშვიდობებით, ხვალამდე.